Видите, это цена природа. Бошка, нахер, мы пироги армацуя. Шикить лет руча мацуат. И, дат клаунда. Ай, бошка, нахер, чон кидай на кону. Дасит, ай, сапами, да? Чан. Да, да. Кау, кау. Хо. Мани, агра, эльгалца. Ооо, какая здесь? Сейчас, камоцы, кара, да, кет. Кет, кет, кет. Нахет! Рапех сацит! Вот, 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 сакуреби каукетов. Ори, эртнай, мови да ахла гасакуреби. Нахи, ах, конкретили куреби. Ки, ки! Ана, моди, шум. Эль сабамис каукетет, зан ламаз. Олаферс гау, олаферс гау. О, а где гайлисаба? А где гайлисаба? Где гайлисаба? Вау. Гайлисаба. Кача, ты чё ралька укатывай? Аля, мой бэх, сапа тебе. Бошвабо, каргат, мэц аоти, курэби унда габи хуртом. Камарджобат? Камарджобат, мэ минда курэбис гам укатывай. Ты я. Дачинка? Кимна ули хуара? Ара. Марсла. Сабула вода вода. Не амоги. А бахла и пирожки. Ага. Оп, всё, форгетки нас. Ара, сула царметки. Очи. Аура, ламаси, яри. Не нуля сказал, а махла, ага. Сахура. Аба калсабамиц гаукет. Моди жер ორივე. Калсабани ა. ჯერ ასეთი ხელსაბა. ეს კალსაბა. მე. Wait, wait. ანუ მოწესო. აა, რანაზი და ლამაზია. თუ ბოშობა ჩამბერო კუპლები ხავს და კაფების ბოქს ან ბერი ამ სტაფში არ ჩაეტევა. კარადაში. და კიდე გრძელებო. და ეს დიდი გვირგვინი გაუკეთე. ნახე რა ლამაზი გვირგვინია. ეგ რა? მაგას ვერ გაუკეთე. ეგ ეს ყალსაბამია. ეს ეს ყალსაბამია, კი. მაგრამ აი სათვალი, ნახე კიდე ეს ხონაირი ყალსაბა. ხოდი დაგვათვალიერები ეს. ნახე სათვალი. მაინტერესებს როგორ ექნება ეს. აი ჩები ცხვირის ამას ჩანთალა. ჩანთალა. ე, ჩორიჩი, კაცი რო. აა, ძალიან კარგი, კი. აი, კაი, მე თამაჩავ. მოდი, ეს საბადო კი გაუკეთე თუ გვირგვინიება თუ გამომა. ესე გაუკეთე. დაუჭირე ანა თოჯინა და გაუკეთე. ეგ. ხან ბავშვო. უჩი და ჩონდა. კაბავი ფრი. მე ეს ისწრა უკან მოწოს. ნახე, ალამაზა თარო. მოდი. ესე. თაროები. ჩაგულები მოიცნო. რა უშო? ეს შეიძლება იაქრო დავდა. ნახე ბავშვობა ჩვენ გამოვაცი. მოდი რა პატარა. და მაინტერესებს სათვალეებიც თუ უკეთდება, ნახე? აა, ამს გომიმეცი? მოი გადმოიყვანე ჩემთან. მოდი აცეთე დუფები გავუკეთე. და მაგც ფეხსაცმელები კი ძალიან ლამაზი ვარდისფერია. როგორია? ვარდისფერი ვერ გააკეთე? Wow, business woman. ძალიან მაგარი. აჩა, კარგი, აბა ფეხსაცმელები ჩავაცვათ თუ? შეიძლება აი ასეთი რომ ჩავაცვათ. ისიც ჩავაცვათ ისიც. ესე ყველა უნდა ჩავაცვათ. აი მე ესენი მომწონს. მე ასეთი გავუკეთე. შეიძლება ასეთი საქციო. აჰა. მაგრამ ასეთი გავუკეთე მომწონს. ანუ ყველა ეტევა? კი, ყველა შეეტევა. ო, არა, ეს დიდი აქვს უყურე. არა უშავს ეტევა. აჰა. აი ეს მოუხდება მე მგონი აბრორას. ახო, ახო. ძალიან ლამაზი. ანუ რეზინის გამომაი. ახო, რეზინისგან ზონკაი. აი ესენი. ო, ესეთი ყვითელი. მოდით შევალაგოთ ეს ყველაფერი. Кес э вот это вот. Вот ты можешь. Мы точно. Зан, кай, не нуля, да? Просто тоже
ну вардисвери орнайри ყოფილა ხებსაც და ლამაზია პადიუბკაცი ჭყიალა ხო ააას მიდის და ნინო გილოცავ დაბადების დღეს ბავშვებო, ჩვენ მოვიკითხავთ ყველა ჩვენ ერთგულ მაყურებელს ძალიან დიდი სიხარულით და სიყვარულით. განსაკუთრებით მოვიკითხავთ. აი, ლაიქი ჩამოვანა. აი, ლაიქები, ბავშვებო, ყველამ დაგვიწერეთ ძალიან ბევრი ლაიქები. მოვიკითხავთ ანას ამხანაგ, ანასტასიას, რომელსაც არავიწყდება აკოს და პრინცესების დაბადების დღეები. მოულოცა ანასტასია ახალაძეს მოვიკითხავთ დიდი სიყვარულით. ელენესაც მოულოცა დაბადების დღე და იცის როდის აქვს დაბადების დღე. მე რა თქმა უნდა ანასაც მოულოცა და ესე ხელს უქნეს. ნახე დაუქნიეთ შენც ნინო და ნინოსაც ორჯერ და სამჯერ დაურეკა დღეს. დღეს ხარება დღე არის ბავშვებო, ყველას გილოცავთ თქვენ მშობლებთან ერთად და ბევრი ბევრი ლაიქები დაგიწერეთ. ასევე მოვიკითხავთ ჩვენ ერთგულ მაყურებელს მარი კვესელავას და მის ძამიკოს. მათი სახელით ყველა ჩვენ ერთგულ მაყურებლებს ძალიან გვიყვარხართ და გაგრძელებთ ჩვენი ყურება. ჩვენ ვცდილობთ თქვენ აუცილებლად გამოიტანოთ და ლაიქები არ დაგავწერეთ. ნახოთ აბა რა არის შენი ეს არის პატარა კუბიკი რუბიკი და ძალიან სასიამოვნო სამუშაოა ამ საქმეში და აბა დიდი საჩუქარი დიდი საჩუქარი ამასთან შეგა აბა ჩავჭრიტოთ რა არის უი პოცეთ რასილამასე ჩუკა მისი ჩანთი აბა ამოვიღოთ ახლა ამოიერისო ხა ფასველები ეს დასადგამი რომ და ოი ამოშოთ აბა ლამაზად ოი ლამაზიკაბაც აბა დაახურეთ თავისი ლამაზი კუდი და ეს მეტი როგორც ნინოს აი ელენე დამა. არა, მას ესე არა მიცოდა. აი ეს. არა. კი, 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 ესე არა, კი. და. და ასე. სტოპ, ეს ნიულა შეიძლება. კუდი? კუდი შეიძლება კიდე ეტიოს მას. კაი, მიდი აბა. ნიულა მოდი აქ. მოიცა გავისინჯოთ, მოდაგედაო. მოდი ჩავაცოთ აბა. დავახურეთ ხოლმე ესეთი ლამაზი ხუდი. მოდი ხელი. ესე. ანი ხელი. ოი, ანა კაკა ვიყავი. როგორც თოცხალი. ესეთი ქუჩა. მოდი ყუთიდან დამოვიღოთ ბავშვებო ეს ლამაზი ყუთი. ესა. ჩავდო. აბა კაბანეთ. ნინოს არ და. მახკო. მე აბა, ეს აბა, ცხვირი ნინოს. დაკავებიათ აბა. სად მიდის? თეატრში ხომ არ მიდის? მე თეატრში ვუშავ. ნინოს არ წავიდა. ნინო ის ქუჩში დავიმარ. ოი, და მაგა მაინტერესებს. ლამაზი არ ნახ. კი, ბადეებით და მთელი ამბები. აკ. სწორ ან ჰაძი ჰაძი. და სოციალიზ რობა. კუჩკუჩა კაფე. როგორ მოგწონს ჩემი კაბა? ძალიან ლამაზი კაბა, ბავშვებო. ძალიან ლამაზი კაბა. ნასტია? ნასტია.
ნაის წა ძალიან ლამაზი ხარ. არა, ნასქი არა, მე ვარ ნაის. ნას ბავშვო, ხო გეუბნებთ? მე არ ვლაპარაკო. ეს დაბა. თოჯინა? ხო, მე რა ასეთი კაბა გინდა? მოგიკითხავ ჩემ მეგობარს ნატალის და ჩემ კლასს. მე ასე მოგიკითხავ მთლიან ჩემ კლასს და მთელ ჩემ სკოლას მოგიკითხავ. მე მოგიკითხავ ჩემ ბახს, ნინა მოიკითხავს მის მასწავლებელს, მანანა მასწავლებელს და მის, რა თქმა უნდა, მეგობრებს. მეგობრები, ასეთი მეც მაქვს ბავშვებო, ჩემი სამსახური და იმასაც მოვიკითხავთ. გამარჯობა. ა, ნინოს ბაღის საჩუქარი. ასევე მოვიკითხავთ ჩვენ ერთგულ მაყურებელს მართას. ესეთი ლამაზი წლის ბოთი. ოპა! მინა, მინა. მოდი. ძალიან სამჯული და ინტა. მოდი, აბა ვნახოთ რა ხატია. სტეკლო არ არის. თუ რამე ნიგურა სტეკლო ხო? სტეკლო. პრინცესები.